ამ დრომდე ძალიან ბევრ ლეპტოპთან მქონია შეხება, ზოგი იყო გეიმინგი, ზოგი პროფესიული გამოყენებისთვის, ფოტო ვიდეო ედიტორებისთვის, მაგრამ ლაივში ჩემს ცხოვრებაში არასდროს არ მინახავს აი ეს. ეს არის 2024 წლის Asus ZenBook Duo, რომელსაც სტანდარტული ლეპტოპისგან განსხვავებით ერთი დამატებითი ეკრანი აქვს. სანამ ამ ლეპტოპის დიზაინზე უფრო კონკრეტულად დავიწყებ საუბარს, მინდა რომ ამ ლეპტოპს თავისი სტანდარტული ფორმა მივაღები. ეს არის ჩვენი Asus ZenBook Duo თავის სტანდარტულ ლეპტოპის რეჟიმში. მაგრამ რა ხდება, როდესაც კლავიატურას ხსნით? კლავიატურის მოხსნის შემდეგ, რომ ეცაკ მოდმარტივად ეხსნება, მეორე ეკრანზეც გამოდის გამოსახულება და ორ ეკრანიანი მონსტრი ხდება. რაც შეეხება კლავიატურას, კლავიატურის დაკავშირება Bluetooth-ითაც არის შესაძლებელი, პატარა Bluetooth-ის ღილაკი აქვს მარცხენა მხარეს, რომელსაც ჩართავთ და სრულიად ისე შეგეძლებათ ლეპტოპის გამოყენება, რომ კლავიატურასთან არ არის შეხება არ ქონდეთ. მაგრამ თუ დაუშვათ გინდათ რომ ისევ თავის სტანდარტულ რეჟიმში დააბრუნოთ, დაადებთ ისევ ეკრანს კლავიატურას და ის ისევ სტანდარტული ლეპტოპი გახდება. გარდა ამ ყველაფრისა, კომპლექტაციაში სტილუსიც მოყვება, რაც ხატვის მოყოლულთათვის ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ლეპტოპს საკმაოდ ბევრი რეჟიმი აქვს, მისი ეკრანიდან გამომდინარე, ასე ვთქვათ, უფრო მეტ შესაძლებლობებს გვაძლევს. გვაქვს დესკტოპ მოუდი, რითი დახმარებითაც შეგვიძლია ორი ეკრანი დავდოთ, ისე როგორც მაგალითად პერსონალურ კომპიუტერებზე შეგვიძლია. გვაქვს dual screen მოუდი, როგორც უკვე ნახეთ, აი ესეთ მდგომარეობაში დაახლოებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ესე დადება შეუძლებელი არის ჩვეულებრივ. ლეპტოპს აქვს ქვედა მხარეს თავისი სადგამი, რომელსაც გამოუწევთ და ნებისმიერ ადგილას შეგვიძლია მისი გათავსება საკმაოდ მყარად, რადგან სადგამის ხარისხი ძალიან მომეწონა, მთლიანად მეტალისგან არის შექმნილი. პირდაპირ შეგიძლიათ რომ ქვეშ დაუდოთ კლავიატურა და ეს არის ჩვენი ლეპტოპი dual screen mode-ზე. მეოთხე მოუდი ამ ლეპტოპზე ეს არის sharing mode-ი, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ თქვენ საპირისპირო მხარეს ზის თქვენი მეგობარი, მაგალითად რომელიც ასევე იყენებს ლეპტოპს, ერთი ღილაკის დაჭერით შეგიძლიათ მასაც გაუზიაროთ ის, ასეც თქვენ ხედავთ თქვენს ლეპტოპზე, რაც ფიქრობ მართლა ძალიან მაგარი ფუნქციაა და არ გიწევთ მის მხარეს მთლიანი ლეპტოპის შეტრიალება, მით უმეტეს მაშინ, როდესაც უზარმაზარი ხდება ეს ლეპტოპი dual screen-ზე. გადავიდეთ ამ ლეპტოპის პორტებზე, მიუხედავად იმისა, რომ ეს ლეპტოპი განიხილება როგორც სტანდარტული 14-ინჩიანი ლეპტოპი, იმიტომ რომ თითო ეკრანი არის 14-ინჩიანი, საკმაოდ ბევრი პორტი გვაქვს. USB-A პორტი, ასევე ორი Thunderbolt პორტი, მესამე Thunderbolt პორტიც გვაქვს უბრალოდ, ის არ არის სისტემასთან დაკავშირებული და მხოლოდ კლავიატურის და სხვადასხვა პერიფერიალის დასატენად არის დამატებული ლეპტოპში. მარცხენა მხარეს კი გვაქვს HDMI პორტიც და 3.5 მმ-იანი აუდიო ჯეკი. ცა ასევე უნდა აღვნიშნო ისიც, რომ საკმაოდ უცნაურ ადგილას აქვს ჩარტვის ღილაკი და ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვეძებდი ამ ჩარტვის ღილაკს, ანუ აი აქ აქვს და საერთოდ არ ეტყობა, რომ ეს არის ჩარტვის ღილაკი. ეს გაითვალისწინეთ. ლეპტოპს როდესაც კლავიატურით უკეცავთ, მაშინ საერთოდ არანაირი პრობლემა არ არის, მაგრამ ერთადერთი რამ, რაც შევამჩნია ამ ლეპტოპში, როდესაც ლეპტოპი იკეცება, მაშინ როდესაც კლავიატურა არ არის მასზე დაერთებული, აი აქ პატარა ადგილი რჩება. შეიძლება ბევრმა იფიქროს, რომ რაღაც ძიმეწონა რო დავადოთ მაგალითად ლეპტოპს, შეიძლება ეკრანს მიმოკლოდოს და ეკრანი გატყდეს, მაგრამ ეს ესე არ არის, იმიტომ რომ პატარა სირბილეები გვაქვს, პატარა ბალიშები გვაქვს და ფიზიკურად შეუძლებელია, რომ ეკრანამდე მივიდეს და ლეპტოპი არ გაფრთხდება. ლეპტოპი სისქე არის საშუალოდ 2 სანტიმეტრამდე, რაც შეეხება მის წონას, აქ წონის შემთხვევაში ორი ციფრი უნდა თქვათ. კლავიატურის გარეშე არის კილოგრამი და 300 დაახლოებით და კლავიატურით არის კილოგრამი და 600. ლეპტოპში ვებკამერასაც ხვდებით, რომელიც Full HD რეზოლუციის არის, 1080p რეზოლუციის, საკმაოდ კარგი ხარისხი აქვს და მასივი არის ჩაშენებული Face ID-ც. ამ ვიდეოს ვიღებთ Asus ZenBook Duo-ს ვებკამერით, ხმაც ისმის ლეპტოპიდან და ძალიან მაგარი ბევრი ფუნქცია აღმოვაჩინე ვებკემის პირველ რიგში ის, რომ background-ი გვაქვს გაბლარული და ბლარის ორი ფუნქცია ჰქონდა, სტანდარტი და პორტრეტი, ეხა პორტრეტზე ვიყენია და სხვადასხვა ავტომატური ფრეიმინგი აქვს. მაშინ თუ გავწევთ თავს ვებკამი გამოყვება მარცხენა მხარეს, თუ მარჯვნივ გავწევთ თავს, მარჯვნივ გამოყვება და ესე ლოგიკურად. გადავიდეთ ამ ლეპტოპის ეკრანზე. ეკრანებზე ZenBook Duo-ს აქვს OLED ტიპის ეკრანი. ამ გონდოლ მოდელში გვხვდება 1080p Full HD რეზოლუციის ეკრანი 60Hz-იანი განახლების სიხშირით, მაგრამ აღსანიშნავია, რომ ასევე არსებობს ამ ლეპტოპის სხვა კომპლექტაცია, რომელშიც შეგვხვდება 3K რეზოლუციის ეკრანი 100Hz-იანი განახლების სიხშირით. 16Hz-ზე გვაქვს თანაფარდობა ორივე ეკრანზე, ორივე ეკრანი იდენტური არის, სხვადასხვა არაფრით არ განსხვავდება ერთმანეთისგან და გვაქვს HDR ტექნოლოგია მაქსიმალური 500 ნიტის იკაშკაშით. ფერთა გამოცემა საკმაოდ მაღალ დონეზეა, ვინაიდან OLED პანელი გვხვდება.
და გვაქვს DCI-P 300%-ზე, რაც მართლა ძალიან მაგარია, როგორც ფოტო, ასევე ვიდეო ედიტორებისთვის. ალბათ ეს არის პირველი შემთხვევა, სადაც გაგრილება უნდა მივაბა ეკრანებს. მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ ლეპტოპში გაგრილებას, იმიტომ რომ თავარი პრობლემა, როდესაც ამ ლეპტოპის გაგრილებას ქმნიდნენ, არ იყო ის, რომ მაგალითად პროცესორი ან ვიდეო ბარათი ყოფილიყო გრილად. გვაქვს OLED პანელი, რომელიც ზოგადად მაღალ ტემპერატურაზე მუშაობს და პირდაპირ OLED პანელზეა მიმდებარე მთელი სისტემა. შესაბამისად, რო არ გადახურებულიყო OLED პანელი, საკმაოდ კარგი გაგრილების სისტემა უნდა ჰქონოდა ამ ლეპტოპს. და ესეც გააკეთეს, ამ ლეპტოპს საოცარი გაგრილების სისტემა აქვს და ლეპტოპი ძალიან დაბალ ტემპერატურაზე მუშაობს ყოველთვის. რადგან გაგრილებაზე დავიწყე საუბარი და მის შესაძლებლობებზე, თქვათ, რა ხდება ლეპტოპის შიგნით. გვაქვს ახალი თაობის Intel Ultra 9 პროცესორი და ასევე გვხვდება სხვა ვარიაციაც, რომელსაც აქვს Ultra 7. ეს არის თანამედროვე AI პროცესორები, რომელსაც აქვს მასში ჩაშენებული NPU, რომელიც ეხმარება ლეპტოპს AI დავალებების შესრულებაში. ასევე გვხვდება Intel Arc-ის ინტეგრირებული ვიდეო ბარათი. ეს ლეპტოპი ალბათ თავიდანვე მიხვდებოდით, რომ გეიმინგისთვის არ არის შექმნილი, მაგრამ ისეთი დავალებები, როგორიც არის მაგალითად ფოტო ედიტინგი, ვიდეო ედიტინგი, უპრობლემოდ შეუძლია ამ ლეპტოპს. გვხვდება ოპერატიული მეხსიერება LPDDR5X ტიპის 16 GB და შიდა მეხსიერებასაც შეეხება, გვაქვს PCIe 4.0 სტანდარტის SSD 1 TB-იანი. ხმის სისტემასაც შეეხება, გვაქვს Harman Kardon-ის ხმის სისტემა, ეს იმას იჟებს, რომ ძალიან სუფთა და ჟღერადი ხმა გვაქვს ლეპტოპში ჩაშენებული. რაც შეეხება ელემენტს, გვაქვს 75 ვატ-საათიანი ელემენტი, რომელიც მართლა საკმაოდ დიდი არის მსგავსი ზომის ლეპტოპისათვის. და საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში შეუძლია მუშაობა, რა თქმა უნდა, დამოკიდებულია იმაზე, თუ ორივე ეკრანს გამოიყენებთ მუშაობისას თუ მხოლოდ ერთს. აი, დამტესაც შეეხება, 65 ვატი სიჩქარე შეუძლია ამ ლეპტოპს დატენვა და სხვათაშორის საკმაოდ სწრაფად დაიმუხტა, როდესაც ლეპტოპის ჩართვა ვხადეთ. ყველა მახასიათებელს თავი და დავანებოთ, ამ ლეპტოპის მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი არის ის, რომ მას აქვს ორი ეკრანი, რაც მართლა ძალიან კარგია, სახალისო გამოსაყენებელია და მულტიტასკინგის უსაზღვრო შესაძლებლობებს გაძლევს. იმიტომ რომ ჩათვალეთ, ჩვეულებრივი დესკტოპ მოუდია ახლა ეს და ხშირ შემთხვევაში ესეთ რაღაცას რომ მიახციოს ადამიანმა, რომელიც არის მაგალითად ფოტო ან ვიდეო ედიტორი, შეიძლება ორი სხვადასხვა მონიტორის შეძენა, მაგრამ ამ ლეპტოპის შემთხვევაში, როგორც ხედავთ, ორი მონიტორი გვაქვს და ეს ყველაფერი გაცილებით უფრო მარტივი გამოსაყენებელი არის, ვიდრე დაუშვათ თუ ამ ყველაფერს გავაკეთებთ დესკტოპზე ორ მონიტორთან ერთად. ახლა კი ვისთვის არის ეს ლეპტოპი შექმნილი, როგორც უკვე ვახსენე, ეს არ არის გეიმინგ ლეპტოპი. მართალია, სხვადასხვა თამაშების გაშვების შესაძლებლობას მოგცემს, მაგრამ უფრო მეტად ისეთი ადამიანებისთვის არის, რომლებსაც ლეპტოპი სჭირდებათ სამუშაოდ, კონკრეტული პროფესიით არიან დაკავებულები, როგორც უკვე ახსენე, ფოტო და ვიდეო ედიტინგისთვის არის ეს ლეპტოპი იდეალური და ვერ წარმომიდგენია ვერც ერთი სხვა ლეპტოპი, რომელიც უფრო მეტად სასიამოვნოს გახდის ფოტო და ვიდეო ედიტინგს, ვიდრე ეს კონკრეტული. მე პირადად გავოცდი ამ ლეპტოპის შესაძლებლობებით და ძალიან ვიხალისე მისი გამოყენებით. თუ თქვენს დაინტერესდებით ამ ლეპტოპის შეძენით, ან უბრალოდ მისი მახასიათებლები გაინტერესებთ უფრო დეტალურად, შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ მითითებულ ლინკზე გადახვიდეთ, სადაც უფრო დეტალურად ნახავთ როგორც ამ ლეპტოპის ფასის ამ მახასიათებლებს. მე კი როგორც ყოველთვის შემდგომ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.